წარმოადგენე წინადადება პარლამენტის ბიუროს წინაშე იმის თაობაზე, რომ პარლამენტის სხდომათა დარბას, პლენარულ სხდომათა დარბას მიენიჭოს პირველი პრეზიდენტის, ვიად გამსახურდია სახელი. Როგორც მოგეხსენება, 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი გამოცხადდა სწორედ პლენარულ სხდომათა დარბაში და ამ აქტის სულისჩამდგმელი იყო, ვიად გამსახურდია მაშინდელი უზენაესი საბჭოს, პარლამენტის თავმჯდომარე და აქედან გამომდინარე ამ მოვლენების გათვალისწინები და სიმბოლოების პატივისცემის ნიშნად მე ვიღე გადაწყვეტილება, რომ შევიდე შესაბამისი ინიციატივით ბიუროს წინაშე და დარწმუნებულიო, რომ ბიურო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას უკვე უახლოეს ხდომაზე.